ჩვენი მინი ტრაქტორი უბრავლელი. თითქმის დასრულებული სახით. როგორც ელექტრობა. აი. იუსი კაბელი. ჩვენ ამ ჯობა მუშაობს გენერატორი. ამას გენერატორი. მეორე მხრიდან. გაც. ეს არის ზილა 30. საჭი გამაძლიერებლის ნაწოსი ნგო და ერთ სექციანი ბულგარული ჰიდროგამანაწილებელი. დიმიტრი, აბა, ეს დინამო ჩაგვირთე, გვაჩვენე რომ მუშაობს. თუთები ჩაგვირთე, გვაჩვენე რომ მუშაობს. ეს მუშაობს დინამო გენერატორი. აქ არის შუთების ჩამწერი. აბა, ახლა ეს აწიე, ჩამოწიე ნავესკა, მოიცა. აიცა. მიდი. დაუში. ასიე. დაუში. არგია. იდეალურია. კლემა ჩაერთე დატენ აკუმულატორი. აფარე. ადიზევი ჩაფა. აი ესეთი დიდი დაკიდებული აღმართია.